იძულებით მტირალის შესახებ. ერთმა ახალგაზრდა მონაზონმა ნიტრიის მთაზე დაიწყო მოღვაწეობა. მის მახლობლად მეორე ძმის სენაკი იყო და იქიდან დღედაღამ საკუთარი ცოდვების გამო ამ ძმის ტირილე და დაუცხრომელი სინანული ისმოდა. რაკი მას ცრემლი არადაარადგებოდა თვალზე, ამ ძმამ თავის თავს დაუწყო ყვედრება არ სტირი არა შეუბადრუკო და საბრალო. იცოდე რადგან შენით არ გინდა ტირილი ისე დღეს დაგაყრი რომ მაინც იტირებ და შეინანებ შენს ცოდვებს. შემდეგ დაიწყება საკუთარი თავის გვემას. იცემდა ხელებს თავში, სახეში, მკერდზე, ვიდრე სხეულის ტკივილებისაგან ძალიან არ შეწუხდებოდა, ტირილს არ დაიწყებდა და არ გაახსენდებოდა თავისი ცოდვები. ის გვერდით მოღვაწე ბერს უკვირდა ეს ამბავი. ერთხელ იმოცა ღვთის წინაშე და შეევედრა გამოეცხადებინა მისთვის, სწორად იქცეოდა ის თავისი თავის მგვემელი ძმა თუ არა. ერთ ღამეს მან ჩვენებით იხილა, რომ მისი ძმა, რომელიც თავს იტანჯავდა, წმინდა მოწამეთა მწყობში იდგა და თავზე ბრწყინვალე გვირგვინი ადგა. უკვე მდგომმა ანგელოსმა კითხა: ხე დაუნდგე თუ მოღვაწეს, რომელიც კარგი განზრახვით უჭირვებს თავს. იგი მოწამეთა მწყობშია და ბრწყინვალე გვირგვინი ადგას, რადგან ვინც აქ არ ტირილს თავის ცოდვებს, იქ მოელის მარადიული ტირილი. ამგვარი გამოცხადების შემდეგ ამბერმა თავად დაიწყო იმ ძმის მიბაძვა და ადიდებდა ღმერთს უკუნისამდე. ამინ.